ნაცივარში სრული ანტისანიტარია. I am Gomario Basharunda, you just cut a Micharinoli. Comes of Shina had condesat, Rogo Chamotista, Iruen Teba, as a Shinaleba. Otsit on a Gamza de Bulizet, Roga Sadari, Missin Archeni. Swam Nemgoni Zalian Mart Ikit was. Nebis Mera Damian Shelsley, Sakatoloshi, business yards are most Magram Sora, Tara Chemi, Quakri, Dazianebis Xit. სახალხო კონტროლის ახალი სატელევიზიო სეზონი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში დაიწყო. ეს არის პირველი გადაცემა. მე ვარ ჟურნალისტი ლიზა ვადაჩკორია და ქვეყნის მთავარი კონტროლიორი მადონა კოიძე. Madonna, პირველ რიგში მოდი დავაანონსოთ, რომ ჩვენ გავდივართ კვლავ ორ შაბათს, ოღონ ახალ დროს, ეს არის 19:30 საღამოს 8:00 ნახევარზე, ყოველ ორ შაბათს. Დღეს არის პირველი გადაცემა. პირველ ნაწილში ჩვენ როგორც ყოველთვის კვების ობიექტზე გავდივართ, ეს არის საკმაოდ პოპულარული აზიური სამზარეულოს რესტორანი და ქართული ლუდის ბარი, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილი არის განსხვავებული кейსი. ეს არის მეორადი ზეთის უტილიზაცია. ზეთი და მისი უტილიზაცია. კი ბატონო, ეს საკმაოდ საინტერესო кейსია, მაგრამ უკვე ამას გადაცემაში ნახავთ, მაგრამ ჩვენ გვიდა გითხრათ, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ შემოვიფარგლებოდით იმით, რომ ჩვენ სწავლობდით რამ მდგომარეობა კვების ობიექტებში, მხოლოდ ახალ სეზონზე ჩვენ დავამატებთ ჟურნალისტურ გამოძიებას და ყველა აბსოლუტურად დარღვევას ბოლომდე ჩავყვებით. მე არ ვიცი რა კავშირშია ქუთაისი არაბულ, თურქულ თუ ინდურ სამზარეულოსთან, მაგრამ ფაქტია, რომ ბათუმში ქუთაისის ქუჩაზე ყველაზე მეტი აი ესეთი აღმოსავლური სამზარეულოს რესტორანი არის სწორედ ამ ქუჩაზე. ეხლა შევდივართ ტაჩ სულთანთან, ინდიან არაბი ქალალ. აი ესეთი რესტორანი, ანუ არაბულიც არის და ინდური. ზარეულები ინდოელები არიან? და ტრადიციული ინდური კერძები მზადდება. Could we need an enight? What the Gohmarabit, Chentanet, what's a mohotro, Mary Auxta, to Caturame, Chenish Nest Mutsamt. No, it's a Halimoharshuli. A Halimoharshuli bring Gia Romelitz, Sivdeva. Horsi Saidan Mogout. Horsi Sasa Cloudan Mogout. Da bitch Eddy Sasa Cloudan Mutani. Is Clianit Ushamodis to a sari, Marta Mutani. ბეჭედი არის. კი ბატონო. აი შეფუთული სასაკლაოდან მოტანილი ხორცი არის. ბეჭედი არის. ეტიკეტები არის და მაცივარი ისე თუ ასე სუფთა არის. კი ბატონო. ეხა რა მაინტერესებს? თავდახურული უნდა იყოს თუ არა კერძები? აი რაღაცა ჩავარდენილია, ნახე ჩავი. ხო, აი ნახეთ რაღაცა ჩავარდენილია. I period of that cat's minded, the head of Argatit's mindeva. I shed it. I is Hodau Shabellia. Okay, Tau Shabellia, the out of Shem Toshar Shades Leba. The Dalar Chenishes Lebista Guarat, but a strigabulia, Gava Grzelot. Esari Sam Reds Hau, Sadatzi Reds Heba, Chucelli, Aki Reds Heba, Horsi, the Bost Neuli, Edlebi, the head. ხოთ კედლები დამისუფთავეთ. აი ამას მე ასე ნამდვილად აი ნახეთ, ზედა მხარე ნახეთ. ხორცთან აგვაქვს საქმე. ხორც ვამუშავებ. აქ წყალი გამოდის და აქ არის საშინელება რაც ხდება აქ. აქ უნდა მივხედოთ ამას. ეს ნარჩენებია. კი ბატონო. ნახეთ, აქეთ ნარჩენები და აქეთ გაქვთ ხორცის დასაჭრელი და კი აი ამაზე გრილზე კეთდება. აი კატეგორიულად დაუშვებელია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აი მადონას რო უყურს, დეზუბარიერი არის, ეს უკვე კარგია. სუფთა იატაკია ნამდვილად. სისუფთა ვერ სიგრილია სასიამოვნო. ნახეთ როგორი სუფთა მაგიდებია, გადაფარებულია, მაგიდის გადასაფარებელი სუფთა და ზემოდან ადევს აი ეს მინის ესეთი ზედაპირი. არის ხელსახოცები და არის ასევე დახურული სამარილე და საპილპილე. სერიოზული პრობლემა ნახეთ. აი ზევით შეხედათ. და აი აქაც მოდის, მოდის, მოდის უკვე ნახეთ, იღვენთება.
და ამას ეხედეთ, სადაც კოვზებია, აქ წეღან გაწმინდა, თორე აი აქ სულ ჩამონაღვეთი იყო და როგორც კი შემოვედი, ეგრევე დავინახე. აი ნახეთ. აი ეს ყველაფერი ხო, აი ზევითაც ნახეთ. და აი ეს ყველაფერი ჩამოდის. მიხარია რომ წმინდათ, მაგრამ დღის მანძილზე ისე ვერ გაწმინდათ, რომ აიცილოთ თავიდან საჭმელში ამის მოხვედრა. მომწონს ძალიან თასები, კარგია. ოღონდ სუფთა თაში, რასაც გამოიყენებთ შემდგომში გაულებლად და ამას გაულებლად, აი ამას ნუ ჩამიგდებთ, იმიტომ რომ ეს ბინძურია, ეს სხვაგან უნდა იყოს. აქაც გადავიხედები, ანუ აშკარად უყურებ, რომ ბევრ ამას აკეთებს და ცდილობთ, რომ პირობები დაიცვათ და ეს მახარებს. ეს გადასაპრიალებელია. ხორცის დასაჭრელი, იმიტომ რომ აი ამ ნაპრალებში საერთოდ ჯდება სიბინძურე და მეორე სხვა პროდუქტს აბინძურებს. აი ესენი ჩამოფერთხეთ. ჩამოფერთხეთ, ხო? იმიტომ რომ შეწავთ რამეს, აი ზევიდან ცვენა არ მიმდინარეობდეს. ხალი მოდის, ნიჟარა სუფთა. ვაიმე, ეს რა არის? აი როგორი მოძრავი სასაპნე ქონიათ. არა, უბრალოდ აი ეს არის და მეტი არაფერი. პრინციპში ეს არ არის დანაშაული, არის ერთჯერადი ხელსახოცი და ეს კარგია და აბა ტუალეტი როგორია, თურქული ტუალეტი, მაგრამ საკმაოდ სუფთა, აქაც არის ონკანი და ნიჟარა და შეიძლება ისეთი რაღაცა ზვირფასი ავეჯი არ დგას და ჭურჭელიც, მაგრამ თავი მაინც სუფთავია. სუფთავი არ. შეგახსენებთ, ჩვენ ვართ ახლა ქუთაისის ქუჩაზე და ეს არის ინდურ-არაბული რესტორანი Touch Sultan. ლუდკოზლოვიჩში ვართ ახლა. ზვიად გამსახურდიას 59 ნომერში. ლუდის გარდა, რომელიც ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს, აი ნახეთ რამხელა ჩამონათვალია. კერძების საკმაოდ ვრცელი მენიუა და მოდით შევიხედოთ და ვნახოთ როგორ პირობებში ამზადებენ ამ კერძებს. ლუდი კოზლოვიჩი ქართულად არის, მაგრამ აი რუსულად რა საჭიროა ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია, მით უმეტეს რომ კოზლოვიჩი არის ჩეხური ლუდი. ვნახოთ რა ხდება ახლა ამ სამზარეულოში. კუთხეები თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობაშია. წყალი არ უნდა იყოს და თვითონ მილების მდგომარეობაც ნახეთ რა მდგომარეობაშია, შეხედეთ ყველაფერი. აი ასე არ უნდა იყოს. ბოსტნეული სარეცხი ჭურჭელი არ უნდა აეროცხებოდეს, ჭურჭლის სარეცხი კიდე არის ბოსტნეულისთვის გამოყენებული. მაცივარში სრული ანტისანიტარია. აი ამ მდგომარეობაში არ უნდა იყოს ქათამი ჩაყინული. ყველაფერი ერთად არის ნედლი და გაყინული. გახსნილი და გაუხსნელი. ნახევარ ფაბრიკატების დამზადება ხდება ალბათ აქ და ეს არის კატლეტები, არ ვიცი რომელი საწარმოსია, იმიტომ რომ ეტიკეტს მე აქ ვერ უყურებ და ვადას ვერ გავსაზღვრავ. აქვე არის ხინკალი, პირმენი და ასე შემდეგ. აი ხინკალიც ჩაყინული. აი აქ განწოვში ნახეთ კონდენსატი როგორ ჩამოდის და იღვენთება რა საშუალება. აი ნახეთ რა მდგომარეობაშია ყველაფერი, შეხედეთ. და აი აქ ვითომ და გარეცხილი და სუფთა ინვენტარი, რომლითაც საჭმელი მზადდება. თაროები შეხედეთ, აი საშინელი ბინძურია ზევითაც. აი ნახეთ გაზეთილი როგორ არის ყველაფერი. შეხედეთ, ტაფა ნახეთ რა მდგომარეობაშია. ეს მეორე ბარი კოზლოვიჩია, რომელიც ჩვენ ბათუმში შევამოწმეთ. პირველი ლერმონტოვზე იყო, მაშინ იქ არ მოგვეწონა ჩვენ, მანდამაინც ვითარება არ იყო კარგი. აბა როგორი ფასებია? ნეკნი გაუძვირებიათ, 13 ლარი გახდა. დანარჩენი ფასი იგივეა, ლობიო 6 ლარი, ოსტი 10, ხინკალი. ვერ დაიჯერებთ, ხინკალი 80 თეთრი. მე ვხედავ რომ იატაკი სუფთა ნამდვილად მაგიდებით. კი, სკამები არის, სკამები არ არის სუფთა, გადასაწმენდია. დახურული სამარილი საპილპილე ხელსახოცი არის. ოროზირებული მაცივარი. საწებელი გაკეთებული, როდისა არ ვიცი. აი ნახეთ როგორ არის მაცივრის გვერდით ჭუჭყი და სიბიძურე. ეს არის ტარაკანი. აი ჩამოკიდებულიც და აი აქაც. ეს არის ტარაკანი. აი ეგერ ნახეთ
მკვდარი ტარაკანი, აი ხედავთ. სამწუხაროდ ობიექტზე ტარაკნები არის. Და სამწუხაროდ ობიექტზე სიგარეც ეწარმიან. აი ამ შეხედეთ. საშინელება და ეს არის კვების ობიექტი. მთელი ბუკეტია. უკვე არ მომწეს. აი ნახეთ რა ხდება აქ. აი ნახეთ. Кліана дамлагеблис инвентари звелис звели вайме грубели вай верц мивекареби უბრალოდ გადავუყეთ როგორი грубелია нарченები арасасиамоуна дажангули нахет როგორი жангиани нижара хагалди чакарет ведроში туалетში არ ჩაყაროთ არაფერი აი რა გითხრათ ეს მეორე კოზლოვიჩი ანუ პირველი ლერმონტოვზე იყო და ეს მეორე რომელიც ზვიად გამსახურდიას ქუჩაზეა ყოფილი ჯონიკიძეზე შედარებით უკეთესია, მაგრამ აი საპეტფარეში ძალიან არ მომეწონა და ის რაც ნახა მადონამ არც ის არის, რა თქმა უნდა, მოსაწონი. ბათუმის მახლობლად ახალ სოფელში არის ობიექტი, რომელიც არც რესტორანი, არც კაფე, არც მაღაზია, მაგრამ ნამდვილად უკავშირდება კვებას. აქ არის ზეთის გადამუშავებელი სამქრო, ეს არის ზეთი, რომელიც უკვე გამოიყენეს რესტორანში ან ნებისმიერ კვების ობიექტში და რომლის გადასხმა არანაირად არ შეიძლება არც კანალიზაციაში, არც რა თქმა უნდა, არსად ბუნებაში და ასე შემდეგ. ეს კატეგორიულად აკრძალულია კანონით, ამიტომ რესტორნის და კაფეების მფლობელები აბარებენ ამ ზეთს, ფულსაც იხდიან, იმისთვის, რომ ეს ზეთი გადაამუშავონ და შემდეგ უკვე შემდეგ ინსტანციებში ვიდის, ტექნიკურად იყენებენ თუ როგორ, ამას აქვს თავისი რეგულაცია. ძალიან საინტერესო кейსია, ეს ეხება საქართველოს სრულიად მოსახლეობას, იმიტომ რომ უშუალოდ ეხება ჩვენს ჯანმრთელობას, ჩვენს უვნებლობას. კვების ობიექტებზე აი ამ კონტეინერებით გროვდება მეორადი ზეთი, უკვე დამუშავებული, უკვე დამწვარი, საკვებად გამოუსადეგარი ზეთი, რომელიც ძალიან დიდ რისკ ფაქტორს წარმოადგენს და რომელიც მავნებელია, როგორც ჯანმრთელობისთვის, ასევე არ შეიძლება მისი ბუნებაში ჩასხმა არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისევ ჩვენთან დაბრუნდება და ბუნების დაბინძურებაა და გარემოს დაცვა ამას ძალიან მკაცრად უნდა აკონტროლებდეს და უნდა ხდებოდეს ამაზე ზემოქმედება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ზეთები არავითარ შემთხვევაში არ ხდებოდეს ფერმებში, ვინაიდან შემდეგ, როდესაც ამას აჭმევენ ფრინველს ან პირუტს, ისევ საკვებით დაბრუნდება ჩვენ რაციონში. ეს არის დანადგარი, რომელიც ამუშავებს ზეთს და სად მიდის? ეს გადამუშავებული და გადასამუშავებელი ზეთია. გადამუშავებული ზეთი სადა გაქვთ? დიდ კონტეინერში გადადის. მერე სად მიდის? მერე არ ვიცი, მაგრამ 2-3 დღე დავიწყე მუშაობა. არ დაგიწყე თქვენ 2-3 დღე? მე მაქვს ინფორმაცია. იმდენად არარეალურად რამ გამოიწვია ეჭი. იმდენად არარეალურად ღებულობთ მაღალ ფაში, შემდეგ რო გადაამუშავოთ, ნებისმიერი манипуляცია რო გაუკეთოთ, ამისთვის ჭირდება საერთაშორისო სერტიფიკატი, რომ ეს ყველაფერი ხდება კანონის დაცვით, არ ბინძურდება ბუნება და არ ბრუნდება კვების რაციონში, არ გვიბრუნდება მომხმარებლებს. მაინტერესებს, ეს არის პირველადი გაფილტრა, შემდეგ კიდე ფილტრავს. სად მიდის? აი ამ რამდენი გაქვთ ახლა აქ ზეთი? რაოდენობაზეა საუბარი? არ ვიცი რაოდენობა, რამდენია ბაქში, რამდენია. ეს რაღაცა. კარგით, მეგეტყვით. თქვენ არ იცით, მე ვიცი, 20 ტონაზე მეტი გაქვთ ამ წუთში ზეთი. მართლა არ ვიცი რამდენი ტონაა. მე ვიცი და თქვენ არ იცით, აქ მუშაობთ, არის 2, კარგი, 2 დღეა მუშაობთ, არ გაინტერესებს რა ხდება? ხო და მე არც ვარ გარკვეული რა როგორ ხდება სერტიფიკატი რა არის რა არა, მე არ ვიცი. კარგით, მაშინ დაურეკეს და მოვიდნენ. ეს რა დანადგარია, რასაკეთებს? ეს არ მაინტერესებს ზეთის გადასამუშავებელი გასაფილტრი რასაც. ფილტრიაო ხო, არ ვიცი ახლა. წარმოიდგინეთ, აი ამდენი რაოდენობა, აი ეს რიგდება რესტორნებში და რესტორნებში აგროვებენ ზეთს, მაგრამ როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ამ ზეთს მოიხმარენ ფერმერები,
ფერმერებს აწვრიან და ვითომ აი იაფი არ, მაგრამ არარეალურად ძვირია, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა წარმოიდგინეთ, ახლა ეს შეინახე, მოაგროვე, ტრანსპორტში დახარჯე ფული, ამას ყველაფერს აქვს გარკვეული ხარჯები და უკვე არარეალური ხდება ზეთის ფასი, ვინაიდან თითქმის უტოლდება ახალ მაღაზიაში გაყიდვა ზეთს. აქედან გამომდინარე ისმის კითხვა, სად მიდის ეს ზეთი? ეხა ვიდეოებს თუ გავითვალისწინებთ და თუ კი თქვა ჩავღრმავდებით არსებობს, არ მინდა ვიფიქრო, რომ ამ ზეთის გაფილტრა ხდება და ისევ კვების ობიექტებში ბრუნდება. ან მიდის ფერმერებთან. ორივე დანაშაულია და ძალიან დიდი დანაშაულია. შემდეგ უკვე გადამუშავებული ნარჩენი, ესეც გასაკითხავია, სად მიდის და ამ საკითხებით რა თქმა უნდა ბუნების დაცვის სტრუქტურები უნდა დაინტერესდნენ, ვინაიდან ძალიან დიდ რისკ ფაქტორს წარმოადგენს, როგორც ბუნების დაბინძურების თვალსაზრისით, ასევე ჩვენი ჯანმრთელობის თვალსაზრისით. აი ეს კასრებია, სადაც არის არ ვიცი, ლიტრობით და შეიძლება ტონობითაც არის შემოსული აი ეს უკვე ნახმარი ზეთი, რომელიც უნდა გადამუშავდეს და შემდეგ არანაირად საკვებად უკვე არ გამოიყენებოდეს არც ცხოველისთვის, არც ადამიანისთვის მით უმეტეს. მხოლოდ რაღაც თავისი ტექნიკური დატვირთვა შეიძლება რა ქონდეს. და აი ზუსტად აქ გაუჩნდა ჩვენ გადამღებში ჯგუფს კითხვის ნიშანი, თუ სად მიდის, რაში მოიხმარენ და რამდენად კანონიერად აკეთებენ ამას კომპანია Mega Life-ში. მის ვესაუბრები. ლუიზა ქორი და თარჯიმანი Mega Life ჯორჯიას. სასიამოვნო, ქალბატონო ლუიზა, მაქვს თქვენთან ასეთი კითხვა. ზეთი რო გროვდება კვების ობიექტებში, შემდეგ მიდის პირველადი ფილტრაცია, აი აქ არის დაწყობილი ბოთლებში და შემდეგ უკვე რაღაც კუსტალური დანადგარი გაქვთ, რომელიც მეორად ფილტრაციას აკეთებს. სად მიდის ეს გაფილტრული ზეთი? სად მიგაქვთ? ეს გაგვაქვს უცხოეთში. პირველი ექსპორტი უნდა გაკეთდეს კვირას, აი ძვირცება მანქანა და გემით მიდის ესპანეთში. საზღვარგარეთ რომ გავიდეს, როგორც მაქვს ინფორმაცია, უნდა გქონდეთ საერთაშორისო სერტიფიკატი, რომ თქვენ ამის გაკეთების და გატანის უფლება გაქვთ. გაქვთ კომპანიას აქვს საერთაშორისო სერტიფიკატი? საერთაშორისო სერტიფიკატი არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს უფლება შენახვასთან დაკავშირებით და შეგროვებასთან დაკავშირებით. სერტიფიკატი აქვს იმ კომპანიას, რომელსაც უგზავნით ჩვენ ამზეც და გვაქვს ხელშეკრულება დადებული გადამზიდავ კომპანიასთან, მაგრამ ჯერჯერობით დღეის მდგომარეობით ჩვენი მხრიდან ხელმოწერილია კვირას ჩამოვლენ თვითონ და მოაწერენ ხელს. და ეს აპარატი დანადგარი, რომელიც გაქვთ აქ და რომელიც თქვენმა თანამშრომელმა მითხრა, რომ მიდის ფილტრაციაო, აქ მაშინ რატო ფილტრავთ? ნარჩენი ხომ მოხვება ზეთს, ანუ ხან თევზი ხარი, ხან რაღაცის შეჭამწვარი ხო არის? კი ბატონო, აგაკაც უყურებ, რომ კონტეინერებში არის საკმაოდ ესე ნარჩენები და ლექი და ასე შემდეგ. კარგით, 20 ტონა ზეთი გაქვთ გადამუშავებული და მე მაჩვენეთ კასრი, იმიტომ რომ 20 ტონა ზეთი გაქვთ გადამუშავებული. მე უნდა ვნახო ნარჩენით კასრი და უნდა დავწმუნდერო, თქვენ ბუნებას არ აბინძურებთ, თქო გადაეცით ბატონ თურქეთის მოქალაქია, ხო როგორც მივხვდი? აი თქვენი თანამშრომელი აქ არის და მაჩვენოს ეს პატარა ყუთები. გამცინით 20 ტონა იმიდან, ეს არის გაუფილტრავი სარდმარ. კარგით, 20 ტონა ზეთიდან ეს დაგჩათ? ეს დარჩა? არა, თქვენ არ გედავებით ბატონო, თქვენ რა შუაში ხართ? 20 ტონა გამზადებული ზეთი რო გაქვთ, სად არის მისი ნარჩენი? ვსვამ, მე მგონი ძალიან მარტივ კითხვას. ძალიან მარტივი კითხვა, 20 ტონა რო ზეთი დაამუშავეთ, საწაიღეთ ნარჩენი თქო? აი იგივე შეკითხვა დაუსვი და ამ შეკითხვის პასუხი გაგეთ. იმიტომ რომ იტყუება, ქალბატონო, იტყუება. ამბობს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ან სადმე ახლომახლოს ასხამს, ან იტყუება, იმიტომ რომ აი პირველი გაფილტრო არ ხდება, მეორე გაფილტრო აი ეს არის, ნახეთ, ეს რისთვის არის გამზადებული, არ ვიცი. შეგიძლია ტერიტორია შეამოწმოთ? ახა ტერიტორიაზე რო არ გადაღვრიდით, მაგდენი მესმის. აი ერთი კასრიდან ნახეთ რამდენი რჩება. აი ერთი კასრიდან შეხედეთ რამდენი რჩება ნარჩენი და თქვენ წარმოიდგინეთ,
როდესაც ეს არის 20 ტონა გამზადებული უკვე. მე მაქვს ძალიან დიდი კითხვის ნიშნები თქვენთან მიმართებაში. თქვენთან ქალბატონო არა, რა თქმა უნდა, თქვენ თარჯიმანი ხართ, მაგრამ ძალიან გაღიზიანებული ვარ ახლა, იმიტომ რომ ამ რაოდენობას, რასაც ვუყურებ და კასრების რაოდენობას, ჩემთვის არის გასაგები. იმიტომ რომ ჩემთვის ჩემი ქვეყანა სულ ერთი არ არის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია საქართველოში ბიზნესი აწარმოოს, მაგრამ სწორად და არა ჩემი ქვეყნის დაზიანების გზით. ამას რა თქმა უნდა სახალხო კონტროლი არ უნდა აკონტროლებდეს სინამდვილეში და რომელია ის ორგანო, რომლის კომპეტენციაში შედის აი ამის გადაკონტროლება? არსებობს მთავრობის დადგენილება და ნორმატიული დოკუმენტი, რომლის მიხედვით პირდაპირ გაწერილია თუ როგორ უნდა ხდებოდეს მეორადი ზეთის უტილიზაცია და სად უნდა მიდიოდეს და რომელ კომპანიებს აქვთ ამის ჩაბარების და შემდეგ გადამუშავების უფლება. და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს ფერმერის ან ჩვენ სუფრაში კვების რაციონში მოხვდეს, მაგრამ ამაზე უნდა ხდებოდეს აუცილებლად კონტროლი და ზედამხედველობა. მარტო ნორმატიული დოკუმენტის შექმნა და ქაღალზე დაწერო და თაროზე შემოდო, ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის ის, რომ ზედამხედველობა და კონტროლი მოქმედებდეს. ეს ეხება როგორც სურსათის ეროვნულ სააგენტოს, ასევე ეხება რა თქმა უნდა გარემოს დაცვას. პირდაპირ გეუბნები, ლიზა, სერიოზულად მეეჭვება და ეჭვი შემაქ იმაში, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო იყოს საქმის კურში, რომ აი ესეთ უმსგავსოდ მდგომარეობაში მეორადი გასანადგურებელი ზეთის მოგროვება და შემდეგ სადღაც გაგზავნა ხდებოდეს იმ კომპანიის მიერ, რომელსაც არ აქვს ლიცენზია საერთაშორისო ლიცენზია. ეს საშინელი შავი ნარჩენები კანცეროგენია თუნდაც ბუნებაში მიწაზე რომ მოხვდეს. რა თქმა უნდა, კანალიზაციაში წყლის სახით ბრუნდება ჩვენ რაციონში, თუ ფერმერი წაიღებს და ფრინველიან პირუტყვის შეჭამს ხორცში, ხორცის სახეობით დიახ გვიბრუნდება. მიწაც მოწამლულია, მიწაც. თუ არა და კიდე უარესია, თუ კი აი ესე იფილტრება და მერე კიდე მეორადი ფილტრაცია უკეთდება და სადმე ბარდება, ნუ ამის წარმოდგენაც არ მინდა. ამის ყველანაირი დოკუმენტაცია რო არსებობდეს და ყველანაირად სწორად მართლა მიდიოდეს ესპანეთში, 20 ტონა მეორადი ნახმარი ზეთის ნარჩენი სად წავიდა? არის თუ არა ეს ლოგიკური კითხვა, რაზეც ლოგიკურ პასუხს ვერ მივიღე. ჩვენ ვიპოვეთ მეგალაიფის ყოფილი თანამშრომელი, რომელიც ძალიან ბევრ კითხვებზე გაგცემს პასუხს. შეგნებულად არ ვასახელებ მის სახელს და გვარს და იქნება დაბლარული, მაგრამ კითხვებზე პასუხი მაინც გაიცემა. მოგესალმებით და დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენთვის არ არის სულ ერთი ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ჯანმრთელობა და ბუნება და დაგვთანხმდით და დადექით. ძალიან დიდი მამაცობა კამერის წინაშე დადგე და ისაუბრო სიმართლე. მაქვს კითხვა, რა პოზიციას იკავებდით? მადლობა, რომ დაინტერესდით ამ სიტუაციით. მე იქ ვიყავი, ფირმის წარმომადგენელი ვიყავი, ფირმას განვაგებდით. თურქი იყო, რა თქმა უნდა, ყველაფრის პატონპატონი, ყველაფრის პასუხისმგებელი პირი თვითონ იყო. ჩვენ უბრალოდ ვასრულებდით მოვალეობას, რაც გვევალებოდა, ვცდილობდით მაქსიმალურად ზეთის შეგროვებას. დიახ, ზეთის შეგროვებას, მეორადი ზეთის შეგროვება მიმდინარეობდა ჩვენთან. ვცდილობდით მაქსიმალურად, რომ საქმე სუფთად გაგვეკეთებინა, არც გარემოზე ზიანი მომხდარიყო, არც საზოგადოებაზე მომხდარიყო, მაგრამ ეს ზოგი მოთხოვნა თურქის მიმართ არ კმაყოფილდებოდა. ნარჩენები იქვე ბუნებაში გადიოდა, იყრებოდა. რა რაოდენობის ნარჩენზია საუბარი, მიახლოებით? Ну, დაახლოებით სულ მთლიანობაში 2 წლის განმავლობაში შეგროვდა 90 ტონა ზეთი. ახლა წარმოიდგინეთ, მოიცადეთ 90 ტონა ზეთი შეგროვდა. ამ დროს მე დღეს მითხრა ქალბატონმა ლაურამ, ხო? ლუიზა. ქალბატონმა ლუიზა მე დღეს მითხრა, რომ ეს არის პირველი პარტია და მხოლოდ 20-დან 25 ტონამდე არის საუბარი. პირველი პარტია არ ყოფილა, იმიტომ რომ დანარჩენი პარტიები ბიოდიზელმა შეისწრე და იმ ბიოდიზელს მიუყიდეთ ის, რაც რო იყო ფირმამ, მიყიდა ბიოდიზელს შეგროვებული, რადგან გატანა ვერ მოხერხდა საზღვარგარეთ. რატო ვერ მოხერხდა გატანა? Ну, არ ქონდა რა საბუთები, შესაბამის საბუთი არ ქონდა, რის საბუთი. საერთაშორისო სერტიფიკატი არ ქონდა, რის საფუძველზე სამსაქონლოს გაიტანდა საზღვარგარეთ.
და ეს ორი გაყიდვა მოხდა ეხლა ბოლოს რაც უნდა გაყიდულიყო 25 ტონა ზეთის შეგროვებული იყო მან და მაგის ნარჩენები ყველა მიდიოდა ბუნებაში იქვე. რამდენია ეს ნარჩენი? აი 90 ტონა. 90 ტონიდან დაახლოებით 5 ტონა ნარჩენი ალბათ გამოდგა. თქვენ გიდათ, თქვათ რომ 5 ტონა ნარჩენი მეორადი ზეთის, რომელიც არის სუბტაკანცეროგენი ბუნებაში დაიხარა. იახ, მაგასთან დაკავშირებით გქონდა ჩვენ საუბარი, რომ არის მაგის სპეციალური ცენტრი, რომელსაც მივმართავდით და რაღაც თანხის საფუძველზე ეს ნარჩენები თვითონ მათ ჩაიბარებდნენ, ან მოვიდოდნენ, წაიღებდნენ რაღაცა, მაგრამ ყოველთვის ცდილობდა, რომ ეკონომია გაეკეთებინა რაღაცაზე, ხარჯი მეტი არ ქონო და რაღაც რაღაცების დაფარვას ცდილობდა ამასთან დაკავშირებით. მე მაგიდე თქვენთან ერთი კითხვა, რატომ ხდება ფილტრაცია, როდესაც ბიოდიზელს არანაირი ფილტრაცია არ ჭირდება და რატო ხდება პირველადი ფილტრაცია და აი ისეთი რაოდენობით რომ 5 ტონა ნარჩენი დარჩეს. რისთვის ხდება? მაგასთან დაკავშირებით სამწუხაროდ მე ინფორმაცია არ მაქვს, სავარაუდოდ ევროპაში რო გაქონდა ამას ეს საწარმო. ხო, ევროპაში რო გაეტანა, შეიძლება მაგის საფუძველზე ჭირდებოდა მაგის გაფილტრა, იმიტომ რომ ამას თურქეთში აქვს ეს საწარმო, ანალოგიურად იქაც ზეთის საწარმო აქვს, ასეთ იქაც შეგროვება აქვს. და რას აკეთებს თურქეთში ამ ზეთით? მე როგორც ვიცი, ბიოდიზელი მზადდება, ასეთი ინფორმაცია მაქვს, მე რომ ამზადებენ საწვავს მაგის. იმიტომ რომ იქ რომ მე ვნახე 10 ლიტრიან კასრებში გამზადებული ზეთი გამიკვირდა, რომელიცაც გავლილი აქვს პირველი ფილტრაცია, რომელიც პრინციპში სუფთა ბოთლში რო გადაასხა, ჩვეულებრივად შეიძლება შეცომაში შეხვიდე და საკვებშიც დააბრუნო, შეიძლება ფერმერსაც მიყიდო და ასე შემდეგ. როგორც ასეთი მაი სრული ინფორმაცია ჩვენ არასდროს არ გაგვაწვდი და რო სრულიად. მაგრამ ბიოდიზელს მე ვიცი რომ მხოლოდ 30 ტონა აქვს, თუ 25 ტონა ناقედი და 90 ტონიდან დანარჩენი 25 ტონა აქ არის, 25 ტონიდან 30 ტონამდე წაიღო ბიოდიზელმა დანარჩენი საწავიდა. ეს დაახლოებით ციფრი, იმის უშტი რაოდენობა არ ვიცი. ხო, მაგრამ 40 ტონამდეა. საუბარი და ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ იმ 10 ლიტრიანებში მეტია გამზადებული და სხვაგანაც აკეთებდა მის რეალიზაციას და თქვენ არის ყავის აკმისტიში? მაგრამ მაგას ნამდვილად ვერ გიყვი, შეიძლება მე არ ვიცოდი, ბევრ რაღაცას მანაც აკეთებდა. ლუიზაც იმისთვის ხავდა რაღაც რაღაცები და ეფარათ რაღაც. თქვენ რა დაეფარათ? ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ რო თურქეთში რო წამოვიდა და ქალბატონ მალუიზამ თქვა, რომ ის არის მხოლოდ თარჯიმანი. არა, ის არის მაგასთან, როგორც რა მოვალეობასაც მე ვასრულებდი მაგასთან, ანალოგიურ მოვალეობას ასრულებს ეხლა ლუიზა, არის მინდობილი პირი, მინდობილობაც აქვს და ყველა მაგის საქმეს აკეთებს მაგ ლუიზა. კიდე ერთი კითხვა მაქვს. მათ აქვთ იმის ხელშეკრულება და იმის უფლება მოსილება, რომ მითხრეს, რომ ორშაბათს ვაგზავნით ესპანეთშიო. ესე იგი, ამისთვის უნდა იყოს სახმელეთო ხელშეკრულება, ამისთვის უნდა იყოს ხელშეკრულება გემთან და კონტეინერისთან, ანუ როგორ გადაზიდვის კომპანიასთან უნდა იყოს ხელშეკრულება. ჩემი მუშაობის პროცესში მაი საბუთები არც ერთი არ იყო წესრიგში და არც ერთი არ იყო მოწესრიგებული, მაგრამ რამდენი ხანია წამოსული ხანი? მე თუ ერთი თვე იქნება რა წამოვიდა. არის რეალური რომ ეს საბუთები გაკეთებული ხო? არა მგონი. ანუ ისევ ტყვილთანა გვაქვს საქმე? არა მგონია მაი საბუთები ის გაკეთებული. 5 ტონამდე ნარჩენი გადაიყარა ბუნებაში. დაახლოებით მაგ რაოდენობა იქნება, იმიტომ რომ ახლა მაგხელა რაოდენობის ზეთისგან რაღაც ნარჩენი კი გამოდიოდა, იფილტრებოდა ფილტრაციიდან, ის გამოსული ნარჩენი მიდიოდა ბუნებაში. რა ფაში ღებულობდით ზეთს? ზეთს ღებულობდით ისეთი ფიქსირებული ფასი არ იყო, მაგრამ ზოგსთან 50 თეთრი იყო, ლარი იყო, ლარნახევარი იყო, 2 ლარი იყო. ხაი, ხელშეკრულება მიჭირავს ხელში, რომ ზეთს ღებულობდა მეგა ლაიფი 2 ლარად. კი, 2 ლარად ღებულობ. როდესაც სადისტრიბუციო ფასი ახალი ზეთის არის სადღაც 2 ლარ ნახევრიდან 5 3 ლარამდე. 2 ლარ ნახევრიდან 3 ლარამდე. ამას რო დაუმატოთ ტრანსპორტირება, ამას რო დაუმატოთ ფილტრაცია, ამას რო დაუმატოთ კითხვის ნიშანი, აი კიდევ ერთხელ ისმის კითხვის ნიშანი. ანუ ის გაფუჭებული, ანუ გაფილტრული ზეთის ის ნარჩენი ზუსტად ადის იმ თანხაზე, რომელიც შესაძლებელია იყიდო ახალი ზეთი.
მაგასთან დაკავშირებით ჩვენ საუბარი გქონდა, რომ მეთქი აქეთ კონკურენტი კომპანია ყავს და მაგასაც საქმეს ნუ გაუფუჭებთ, ისე ვითანამშრომლოთ, რომ არც ერთ მხარეს საქმე არ გაფუჭებულიყო, მაგრამ ეს იზარდა, რომ ორლარ ნახევარზეც რო ავიდეს თანხა, უნდა გადავიხადო, რომ ჩვენ უნდა გავიდეთ ბაზარში. რატო ბუნებაში რომ ნარჩენები ჩაიყარა და იმიტომ რომ შემდეგ საწაიღო ეზეთი კითხვის ნიშნები გაჩენილი ბაზარში გაქონდა, მაგრამ საქმე ამასთან დაკავშირებით ის საბუთი რაც იყო გეზეში, რომელიც ჩვენ გვესაჭიროებოდა, მაგასთან დაკავშირებით რამოდენიმე იმას საქმიანობა იყო შიგნით გასაკეთებელი, ფაბრიკაში მოსაწესრიგებელი იყო, მაგრამ ყველაფერი სახანძრო სისტემა, დაცვის სისტემა, ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო მოწესრიგებული, რომ აი საბუთი ჩვენ აგვეყო, რამოდენიმე ჯერ მიუმართე იმას სტატისტიკის ბლოგს. ეს ყველაფერი მომეწესრიგებენ რა, არ იყო მოწესრიგებული მაგრამ ყველაფერი და ამასთან დაკავშირებით ავიღებდით ლიცენზიას, მაგრამ ყოველთვის გაურბოდა თანხებს. ანუ ინფრაქტუ სტრუქტურა შესაბამისად კანონის დაცვით არ იყო მოწესრიგებული. არ იყო. აქედან გამომდინარე რომ ლიცენზია ვერ აიღეთ. დიახ, აქედან გამომდინარე. მაშინ ლიცენზიის გარეშე როგორ გააქვს? ლიცენზი აქვს უბრალოდ შეგროვების ნებართვა, ნებართვა აქვს, მაგრამ გეზეშის გარეშე ვერ გაიტანებენ იმას. ეს საბუთი არა? აქედან გამომდინარე რომ კითხვის ნიშანი სად მიდის? ამდენი მეორადი კარცინოგენით გაძეძგილი ზეთი.